არჩევნებში განცდილი მარცხით გაწმილებული გიორგი გახარია საკუთარი თავის პოპულარიზაციას ახლა უკვე სოციალური ქსელების მეშვეობით ეწევა. ურეიტინგო გიორგი გახარია საკუთარი მნიშვნელობის დემონსტრირებას ტროლების დახმარებით ცდილობს. მასთან დაკავშირებით გამოქვეყნებული პოსტების ლაიქები სწორედ ტროლებისა და ბოტების ხარჯზე იზრდება. გახარია, რომელიც საზოგადოებას თავს პროდასავლელად მოაჩვენებს, ყალბი ანგარიშების შესაქმნელად უმეტესად რუსეთის მოქალაქეების მონაცემებსა და ფოტოსურათებს იყენებს. ჩვენ ასეთი ათეულობით ფეიქ Facebook ანგარიში აღმოვაჩინეთ, რაც მეტყველებს, რომ გახარიას აქტუალიზაციაში სოლიდური რესურსი იხარჯება. ინფორმაციის გადამოწმების მიზნით გახარიას თანაგუნდელს მიუმართეთ მარტივმა შეკითხვებმა კი ანა ბუჩუკური უხერხულ სიტუაციაში ჩააგდო და მდგომარეობიდან გამოიყვანა. აღმოვაჩინეთ არაერთი ტროლი, რომელიც გიორგი გახარიას პოსტებს ალაიქებს და ეს ტროლები სინამდვილეში არიან სხვა ქვეყნის მოქალაქეები, მაგალითად რუსეთის ერთ-ერთი იულია, რომელსაც აკაუნტი აქვს ლიზა დემეტრაშვილად შექმნილი. აღმოაჩინეთ რას ნიშნავს გამოძიება ჩაატარეთ, მათ შორის ტექნიკური მაჩვენებლება რა ჩაატარეთ. შემიძლია ჩაგიგდოთ მაგალითად და შევხვდეთ ჩაგწერთ და ისე გაჩვენებთ, რა ვიცი, არ არის არც ამაზე პრობლემა. ერთი დავიწყოთ პოსტივი, რომ ვიღაცის რუს ტროლებზე რეკავს კლიანად მაშინ, როდესაც მთელი პოსტები რუსული ტროლია, ეს ხო ხვდებით როგორი სასაცილოა, თქვენ პერსონალურად არ გეშვით. ანუ თქვენ აღიარებთ, რომ ტროლები ნამდვილად ყავთ, იმიტომ რომ პოსტივი რომ სხვის ტროლებზე რეკავს, რომ ერთი წამით მე გადავწავ ახლა ამაზე რომ ჩავიწეროთ ინფორმაციით, მე რა თქვენ როგორ манипуляციას მოახდენთ. ამიტომ ვიწერამ საუბარს ერთი წამით. გაიმეორე ჩაკითხვა? გკითხეთ უკვე ქალბატონო ანა და აღარ არის რა პრობლემა? არ ვაღიარებ იტყუებით, როდესაც მე მეუბნებით, რომ რამეს ვაღიარებ, ეს არის ტყუილი. ტყუილია ის ინფორმაცია, რომელთან დაკავშირებითაც თქვენ მერეკავთ, რომ თითქოს რაღაცა ტროლები აღმოაჩინეთ. რა ჯდება პარტიის თავმჯდომარის პოლიტიკური აქტუალიზაცია სოციალურ ქსელებში ფეიქ მოწონებებით. ბუჩუკურის მსგავსად პარტიის სხვა წევრებიც ჩვენ მიერ დასმულმა შეკითხვებმა გააღიზიანა. გახარიას თანაგუნდელებმა საკუთარი თავის დაცვის მიზნით თავდასხმა გადაწყვიტეს. არაერთი ტროლბოტია შექმნილი Facebook გვერდზე, რომელიც თქვენს გვერდებს ალაიქებენ. შემიძლია გაჩვენოთ სკრინები. თქვენ ხართ ტროლბოტების ქარხანა ამ ქვეყანაში. აი მე გაჩვენეთ იმ ტროლბოტებს, რომელიც თქვენს აკაუნტებს კითხვა არ მოგეწონათ და ახლა არ შემოდიხართ კომუნიკაციაში. ტროლბოტების შენახვა რა გიჯდება? ტროლბოტების ქარხანა ხართ თქვენ, ამიტომ შალვა რამიშვილს შეგიძლიათ კითხოთ. შალვა რამიშვილს შეგიძლიათ კითხოთ ტროლბოტებზე. შალვა რამიშვილს კითხეთ. არ შევდივართ თქვენთან, არ ვაკეთებ. არც კითხვებს არ პასუხობთ. არც მოწონებულ და არც არ მოწონებულ კითხვას თქვენთან არ პასუხობთ. პასუხი არ გაქვთ და თქვენ ჩაგწერთ. ვერ ჩამწერთ. ტროლბოტების შენახვა რა გიჯდებათ? კერძო კომპანია ხართ? ტროლბოტების შენახვა რა გიჯდებათ, რომელიც ძალიან ბევრია. რამდენს გიხდიან ესეთ რამდენს უხდით ამ ტროლბოტებს, რომ აკეთებენ თქვენ? ტროლბოტები ხართ მთლიანად მთელი ტელევიზია. ბატონო ბექა, მე გაჩვენებთ სკრინებს ამ ტროლბოტების, რომლებიც აქტიურად ალაიქებენ თქვენს Facebook პოსტებს. თქვენ გაქვთ უფლება რომ კითხვა დასვათ. ჩვენ გვაქვს უფლება რომ თქვენ მაშინ მე თქვენ ახლა კითხვას დაგისვამთ და თქვენ მერე მიპასუხეთ. ეს ტროლბოტები, რომლის სკრინებიც მე მაქვს და რომლებიც აქტიურად ალაიქებენ თქვენს Facebook პოსტებს, რა გიჯდებათ მათ შენახვა? თქვენ ტროლბოტებზე კითხვას არ უნდა სვამდეთ, იმიტომ რომ მთელი თქვენი მედია აუთლეტ არის ტროლბოტებისგან დაკომპლექტებული. გავიგე, მომისმინეთ ერთი წამით. ამ და არც სხვა კითხვებზე ჩვენ თქვენთან პასუხს არ გცემთ. პიარ კამპანიის მიზნით გახარიასგან ტროლების არმიის შექმნა მმართველი გუნდის წევრებისთვის გასაკვირი არ არის. საპარლამენტო უმრავლესობის წევრების განცხადებით გახარიას პარტიის მხრიდან მსგავსი მეთოდებით პოლიტიკის კეთება კოლექტიური ნაცმოძრაობის ხელწერა. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ყოფილი პრემიერის პარტია დეზინფორმაციისა და ყალბი ნარატივების გავრცელებას ემსახურება. არც რამე გასაკვირია მათგან, ზოგადად კოლექტიური ნაციონალური მოძრაობისგან, რომლის ხელწერა პირდაპირ არის სწორედაც ეს დეზინფორმაციის და ყალბი ნარატივების გავრცელება და საზოგადოებრივი აზრის манипуლირება. იქნება ეს ტროლების, ტყუილების თუ ასე შემდეგ გავრცელებით და გამოყენებით. იგი მაქსიმალურად ცდილობს, რომ გამოივაჭროს, რაც შეიძლება მეტი მიიღოს პოლიტიკურად ამ პროცესისგან, მისი შემოსვლა არ შემოსვლისგან, თუმცა ჩვენი ხედვით ადრეც არაერთხელ გვითქვავს, არჩევანი აქვს ძალიან მარტივი, არ შემოვიდნენ, დაჩნენ ქუჩაში და საბოლოოდ დაისამარონ თავიანთი პოლიტიკური კარიერა, ვინაიდან ამით სრულად უგულებელყოფენ
თავიანთი ამორჩევის ხარდაჭერას, ან შემოვიდნენ პარლამენტში და აქ საქმით და არა ტროლებით და ტყუილების გავრცელებით, არამედ კონკრეტული საქმით დაუმტკიცონ თავიანთ ამორჩეველს, რომ ისინი იმსახურებენ ხელისუფლებაში ყოფნას. შეხედავთ, რომ ოპოზიცია მთლიანად არის გაკორპორირებული, განსაკუთრებით ის ეგრეთ წოდებული 4 პოლიტიკური პროექტი და არა პარტია, რომელსაც საკუთარი აზრი არც აქამდე გააჩნდა და არც დღეს არ გააჩნიათ და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ისინი ძალიან სანახავები არიან დღეს, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ სურთ რაღაცა ფონის შექმნა, მაგრამ საბოლოო ჯამში მხოლოდ იმის ილუსტრაცია გამოდით, რომ საერთოდ არანაირი კაპიტალი არ გააჩნია ჩვენ საზოგადოებაში და რეალური ადამიანებისთვის ეს პარტიები, მათ შორის გახარიას პარტიაც, რა თქმა უნდა, არის კატეგორიულად მიუღებელი და მათ ხავთ გარე პატრონები მხოლოდ და მხოლოდ და რასაც ისინი უბრძანებენ მომავალშიც იმას გააკეთებენ. არჩევნების შემდეგ ქუჩაშიც დამარცხებულების სასოწარკვეთა იქამდე მივიდა, რომ რეიტინგის გაზრდა ტროლების საშუალებითაც სცადეს, თუმცა ამ უკანასკნელმაც არ გაამართლა.